და სულისაცაა შენი სათანა. წარდგომა ფსალმუნიდან დავითისი. ხმა მეშვიდე. ხმა მერვე ყოველ საქვეყანასა განხდა ხმა იმათი და კიდეთა სოფლისათა სიტყვანი მათნი. ყოველ საქვეყანასა განხდა ხმა იმათი და კიდეთა სოფლისათა სიტყვანი მათნი. ცანი უთხრობენ დიდებას აღმთისასა და ხნულ სახელთა მისთა სამი უთხრობ სამყარო. ყოველ საქვეყანასა განხდა ხმა იმათი და კიდეთა სოფლისათა სიტყვანი მათნი. ყოველ საქვეყანასა განხდა ხმა იმათი და კიდეთა სოფლისათა სიტყვანი მათნი. კორინთელთა მიმართ ეპისტოლე წმინდისა პავლე მოციქულისა საკითხავი. ძმანო, ღმერთმა ჩვენ მოციქულნი უკანასკნელად გამოგვაჩინა ვითარცა სასიკვდინენი, რამე თუ სახილველ ვიქმნენით სოფლისა და ანგელოზთა და კაცთა, ჩვენ სულელ ქრისტესთვის, ხოლო თქვენ ბრძენ ქრისტეს მიერ, ჩვენ უძლურ, ხოლო თქვენ ძლიერ, თქვენ დიდებულ, ხოლო ჩვენ გინებულ, ვიდრე აქა ჟამადნდე გვშიისცა და გვწყურისცა და შიშველ ვართ და ვიქენჯნებით და განსვენებულ ვართ, დავშვრებით, რამე თუ ვიქვთ ხელითა ჩვენითა, მაგინებელთა ჩვენთა ვაკურთხევთ, ვიდევნებით და თავს ვიდევთ, გმობართა ჩვენთა ულოცავთ, ვითარცა ნარჩევნის სოფლისანი შევიქმნენით ყოველთა ნასხურ მოაქამდე, არა საკდემელად თქვენ და მივსწერ ამას, არამედ ვითარცა შვილთა ჩემთა საყვარელთა გასწავებ, რამე თუ დაღა თუ ბევრ მზარდულ გესხნენ ქრისტეს მიერ, არამედ არა მრავალ მამა, რამე თუ ქრისტე იესუის მიერ სახარებისა მისგან მეგშევ თქვენ, გლოცავ თქვენ, მობაძავ ჩემ და იყვენით, ვითარცა მე ქრისტესა. და სულისაცაა შენი სათანა. ალილუია, ალილუია, ალილუია. ალილუია, ალილუია, ალილუია. აღიარებენ ცანი საკვირველებათა შენთა უფალო. ალილუია, ალილუია, ალილუია. ღმერთი დიდებულას ზრახვასა შინა წმინდათასა. ალილუია, ალილუია, ალილუია. დაისმინე წმინდა სახარება, მშვიდობაი ყოველთა. მათესაგან წმინდისა სახარებისა საკითხავი. მოხედენ აუფალმა ნიგავიესე ემსგავსა სასופველიცათა იათა ქალწულთა, რომელთა ღიხუნეს ლამპარნითვის და განვიდეს მიგებებად სიძისა, ხოლო ხუთნი მათგანი იყვნეს ბრძენი და ხუთნი სულელნი, მიიხუნეს სულელთა მათ ლამპარნი მათნი და არა მიიღეს მათთან აზეთი, ხოლო ბრძენთა მათ მიიღეს მათთანა, ზეთი ჭურჭელთა მათთა, ლამპართა მათთათანა და დაყოვნება სამას სიძისასა, მიერულა ყოველთა და დაიძინეს,
ხოლო შუაღამესოდე ღაღადება იყო ვითარმეთ აჰა ესე რა სიძე მოვალს გამოვედით მიგებებად მისსა მაშინ აღდგეს ყოველნი იგი ქალწულნი და აღიგნეს ლამპარნი მათნი ხოლო სულენი იგი ეთყოდეს ბრძენთა მათ მეცი ჩვენ ზეთისაგან თქვენისა რამეთო ლამპარდი ჩვენი დაშრტებია მიუგეს ბრძენთა მათ დარქვეს ნუ უკვე ვერ მაგვეყოს ჩვენ და თქვენ არამედ უფრო ისღა წარვედით სავაჭრო და იყიდეთ თავისა თქვენისა დავითარცა წავლიდეს იგინის ხიდად მოვიდა სიძე იგი და გამზადებულნი იგი შევიდეს სიძისათანა ქორწილსამას და დაეხშა კარი შემდგომად მათსა მოვიდეს სხვანიცა იგი ქალწულნი და იტყოდეს უფალო განგვიღეთ ჩვენ ხოლო მან მიუგო და რქვა მათ ამინ გეტყვით თქვენ არა გიცნით თქვენ იღვიძებით უკვე რამე თუ არა იცით დღე იგი არცა ჟამი რომელსა შინაძე კაცისაი მოვიდეს სახელთა მამისათა დაცისათა და სულისა წმინდისათა ჩვენთანაც ღმერთი ქრისტეს მიერ საყვარელ მოწმენდათა ნუ აი სახარებისა და სამოციქულოს დღევანდელი საკითხავი მოგითხრობს 10 ქალწულის იგავს, რომელთაგან 5 ბრძენია და 5 სულელი. და რაოდენ გზის განმარტებულა ეს იგავი ჩვენს წინაშე და რაოდენ გზის ღვთისმშენებლად განმარტებულა ეს იგავი და მაინც წდომა გვიჭირს, კვლავ და კვლავ გვიჭირს წდომა ამ იგავისა, რამე თუ უფალი იგავს ბრძანებს და საიდუმლოებას წარმოგიდგენს აი ამ ჩვენი ცხოვრების უამრავი ასპექტიდან უპირატესის ნიშნით და როდესაც ჩვენ ამ საკითხებს და იგავებს შევხედავთ სხვა ნიშნით, ამა თუ იმ სხვა ნიშნით და არა უაღრესისა და უპირატესის პრიმატით, მაშინ ჩვენთვის ძირითადი აზრი და დედა აზრი ერთგვარად ბუნდოვანი ხდება და ჩვენ გვიჭირს წდომა. და ალბათ ეს არც არის გასაკვირი, რადგან თავად სულის ცხოვრება იმდენ მხარესა და ასპექტს მოიცავს, რომ ძალიან ძნელია, რომ სიტყვაში ჩატიო და გადმოსცე იმდაგვარად, რომ ჩვენთვის ეს იყოს აი ესეთი აღსაქმელად იოლი. რა თქმა უნდა, ღმერთი როდესაც სიტყვას ბრძანებს, ის სისავსით გადმოსცემს საიდუმლოს ყველა მხარეს, აი ამ იგავში, მაგრამ მაინც ის იმდაგვარად არის იმავდროულად ნათქვამი, რომ რომელიღაცა მხარის პრიმატით. და ჩვენ ახლა უკვე აღმქმელნი თუ ამ კუთხით არ შევხედავთ ამ საკითხავებს და ამ უმთავრეს ნიშანს არა ვართ, ასე ვთქვათ, ნაზიარები და ჩვენთვის ნაცნობი არ არის, სხვა დანარჩენი კუთხით შეხედული, მიუხედავად იმისა, რომ ის სისავსით არის გადმოცემული, ჩვენთვის, როგორც გითხარით, ფერმკრთალდება აზრი და დედა აზრი, რისი გადმოცემაც სურს უფალს. და რა თქმა უნდა, ჩვენ ყოველთვის უნდა დავეხმაროთ საამისოდ და ამიტომაც არის, რომ წინა უძღვის სახარებას სამოციქულო და ის გვიჩვენებს ჩვენ საქმით, გვიჩვენებს მოქმედებით იმას, რაც არის პრინციპების სახით წარმოდგენილი სახარებაში. და პავლე მოციქულმა გვიჩვენა სახე კეთილმსახური მონისა, ღვთისმსახურისა, რომელიც იღვიძებს და მოელის თავის უფალს. და თან გვეუბნება, არა საკდემელად თქვენ და მისწერ ამას, არამედ სამოძღვრებელად. და გვიჩვენა თუ როგორი არის სახე მართლაც იმდაგვარი პიროვნებისა, იმდაგვარი სულისა, რომელიც თავის შინაგან სიღრმეებში სრულიად მომართული არის ღვთისაკენ.
მომართული არის პასუხგასაცემად იმ დიდი სიყვარულისაკენ, რომლის მიერაც ჩვენ, ასე ვთქვათ, ფეხი გვიდგას ყოფიერებაში და რომლის მიერაც ვართ შემტკიცებულნი ყოფიერებაში, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ უამრავ გზის, ვითარცა ცხოვარნი შეცდომილნი, ავწდით გზას და კვლავაც ვცდებით განუწყვეტლივ ძირითად გზას. მაგრამ სწორედ მეორე მხარე, შეიძლება ასე ითქვას, ჩვენი დიალოგის მეორე მხარე, უფრო სწორი იქნება თუ ვიტყოდით პირველი მხარე ღვთის სახით, ჩვენ კვლავ და კვლავ ისევე გვხვდება წინ ჩვენი ცხოვრების გზაზე, როგორც ადამიანი, როდესაც მიემართები დედამიწის ზურგზე, რა მიმართულებითაც არ უნდა შებრუნდე შენ, აღმოსავლეთით, დასავლეთით, სამხრეთით და თუნდაც ჩრდილოეთით, მაინც მზე გინათებს, მაინც მზე შენი თვალსაწიერიდან არ იკარგება, ის არ მიეფარება, ასე ვთქვათ, აბსოლუტურად იმ შემთხვევაშიც კი, თუ კაცმა ზურგი შეაქცია მას და ჩრდილოეთის მიმართულებით იბრუნა პირი, მაშინაც უნათებს მას მზე და მაშინაც შეიძლება ითქვას იოლი საპოვნელია მისთვის ზე. აი ამდაგვარი არის უფლის დამოკიდებულება ჩვენ დამომართ და მისი პასუხგამცემი ადამიანი დამოკიდებულება კი აღწერილი არის პავლე მოციქულის მიერ მოყვანილ ეპისტოლეში. ამას რატომ გეუბნებით, ესეთი შესავალი რატომ გავაკეთე? გავაკეთე იმიტომ, რომ რაღაცნაირად კვლავ და კვლავ მეც მსურს არ დავკარგო ის ძირითადი მიმართულება, რაც იგავით არის ჩვენ დამომართ გადმოცემული და ჰოი, რაოდენ მიჭირს მეც კვლავ ზუსტად და ჩემთვისაც გასაგებად თუნდაც გადმოვცე ის რისი თქმაც მეც მსურს და რაც ვითხრა უბრალოდ ბრძანა უფალმა. აი 5 ბრძენი და 5 სულელი ქალწული. და კვლავ უბრუნდება ჩვენი სული ამ საიდუმლოს, ბრძენისა და სულელი ქალწულების იგავს და რაოდენი კითხვა ჩნდება, რომლებზეც პასუხი ჯერ კიდევ არ გაგვიცია. რა კითხვებია ეს? რატომ მაინც და მაინც 5 და 5? ნუ თუ ასეთი პროპორციაა დაცული ცხონებულთა, რომ 1 და 1, ასე ვთქვათ, 1 წარი დაცოს, როგორც სხვაგან არის ნათქვამი სახარებაში, 2 ვქვიდნენ მაზღამესა, 1 წარი დაცოს, 1 დარჩეს. კვლავ იგივე პროპორცია უფლის მიერ წარმოდგენილი. 1 და 1, 5 და 5. რა საიდუმლოსთან აქვს საქმე? ნუ თუ ასეთია ცხონებულთა და წარწმუნებულთა, ასე ვთქვათ, პროცენტული ურთიერთშეფარდება 50 და 50, ეჭვმეპარება, რომ ეს ასე იყოს. მაგრამ ეჭვმეპარება ეს ჩემთვის ერთი მხარეა, მე რაში მეპარები და რაში არ მეპარება ეჭვი და მეორე მხარეა, რომ ზუსტად ამდაგვარად არის წარმოდგენილი. 1 წარი დაცოს, 1 დაშტეს, 5 ბრძენი, 5 სულელი. ამიტომ ასე ვიტყოდი, ალბათ აქ უფრო ამ საიდუმლოს სხვა მხარესთან გვაქვს საქმე, უფრო სხვაგვარად წარმოჩენასთან გვაქვს საიდუმლოსის საქმე. 5 და 5, 1 და 1 ეს ალბათ ერთსა და იმავეზე მეტყველებს, რომელიც შეიძლება ან ასეთი იყოს, ან ისეთი. ან ამდაგვარი მიმართულება ჰქონდეს, ან იმდაგვარი მიმართულება ერთსა და იმავეს. და თუ ჩვენ ახლა ამას ჩვენ სულს მოვუტრიალებთ და დავუწყებთ ძიებას, რა არის ეს 5 ბრძენი და 5 სულელი ჩვენსავე თავში, მაშინ 5 როგორც ასეთი ჩვენ უკეთესი ახსნა და განმარტება ალბათ გაგვიჭირდება მოვძებნოთ, ვიდრე ის რაც არის, რითაც არის 5 ჩვენსავე თავში ხშირად წარმოჩენილი და წარმოდგენილი. ეს 5 არის
ყოველივე ის რითიც ადამიანი ეკონტაქტება სამყაროს. ეს არის ადამიანის შეხების ხუთი არხი, შეიძლება ითქვას, სამყაროსთან. და ეს ხუთი მაშინ არის ბრძენი და ან მაშინ არის სულელი, როდესაც ბრძენია მაშინ, როდესაც მათ გონება მთავრობს, გონება ღვიძავს ისევე, როგორც აი ამ ბრძენ ქალწულებს, რომელთაც აღიგნეს ლამპარნი მათნი და მათი ზეთი არ დაშრდა. როდესაც აი ამ ჩვენს ხუთს თავრობს ღვიძარე გონება, მაშინ ის არის ბრძენი. უკვე თუ გონება ღვიძარი არ არის, მაშინ ეს ხუთი ერთში მოქცეული არის სულელი. ერთი რა თქმა უნდა პიროვნებაა. ერთი პიროვნება, რომელსაც კვლავ იგივე ხუთი ებოძა ღვთისაგან ჭეშმარიტების შესამეცნებლად და თუ კი მას გონება არ მთავრობს და თუ კი ზეთი არ გააჩნია და ზეთი ეს არის, რა არის ზეთი ლამპარისათვის? იგივეა, რაც გონებისთვის სამოქმედო საშუალება. საწვავია ზეთი ლამპარისათვის. და ასევე გონებისათვის მისი საწვავი და მისი განმაყოფებელი, გონების განმაყოფებელი. რა შეიძლება იყოს გონების განმაყოფებელი? თუ არა სათნოებანი. ის სათნოებანი და ის მოქმედებანი, რაც პავლე მოციქულმა ჩამოთვალა ეპისტოლეში. და აღწერა ეს მოქმედებანი, თუ როგორ აღასრულებს აი ეს მღვიძარე გონება ღვთის ძიების გზას აი ამ მოქმედებაში გამოხატავს. და როგორ არის მისი ყოველივე მომართული ამდაგვარად ამ უღრმესისა, ერთისა და შეუცნობლის საძიებლად მომართული. აი ეს არის მღვიძარე გონება. ამის საპირისპირო მდგომარეობა სულელი ქალწულისა არის მდგომარეობა ისეთი, როდესაც გონება არის ძინარი, ზეთი არ ყოფნის, დაშრტა მისი ლამპარი, დაშრტა იმიტომ და გონება ჩაიფერფლება ხოლმე მაშინ, როდესაც ის არ განიპოხება ვითარცა ატროფი ზეთით, არ განიპოხება მოქმედებებით, სათნოებებით, აღსრულებული სათნოებებით. და როგორც კი ჩვენ მოგვაკლდება საქმენი, ის საქმენი, რაც პავლე მოციქულმა აღწერა, სულიწმინდა პავლე მოციქულის პირით აღწერა სამოციქულოში, მაშინვე იწყებს ჩაქრობას ჩვენი გონება და ეს ჩვენი ხუთი ჩვენს პიროვნებაში მოქცეული ხედველობა, სმენა, ნოსვა, შეხება და გრძნობა უკვე აღარ მიიმართება ღვთისაკენ. აბა საით მიიმართება? საით არის მომართული სხვა შემთხვევაში? სხვა შემთხვევაში სხვა მიმართულება მას არ გააჩნია, თუ არა საკუთარი თავისაკენ გონების ძილის გზით. და აი შუაღამე ოდენ. რა მართლაც როგორი შემაძრწუნებელია ჩვენთვის ეს შუაღამე. და მეც ვითარც ამ ღვთისმსახური რამდენ გზის ხედავ უკვე და როგორ მაშინებს ეს ჩემ თავთან დამოკიდებულებაშიც, როგორ სწრაფად დაეცემა ხოლმე შუაღამე, როგორ სწრაფად მოიწევა ადამიანებზე შუაღამე. ეს სულიერი შუაღამეა. თქვენ არ გეგონოთ, რომ ის ისევე თანაბრად მოდის, როგორც ეს ფიზიკური დრო. აბა გადავხედოთ ჩვენს ცხოვრებას, ჩვენს ახლობლებს, როგორ სწრაფად მოეწევათ ხოლმე შუაღამე, მოულოდნელად, დაეცემათ ანაზდეულად, ვითარცა ბადესათრომელი, როგორც ბრძანებს სხვაგან წმინდა წერილი. და მოუხდესო ანაზდეულად მთელს კაცობრიობასაც სულიერი შუაღამე მეყსეულად მოუვა.
ამიტომაც ბრძანებს უფალი არ აიცით ჟამი რომელსაც შინაგ ძე კაცისა იმოვიდეს. აი ასეთი შუაღამე მოიწევა ხოლმე ჩვენთვის სულიერი შუაღამე მოულოდნელად და აღარ არჩება კაცისთვის დრო საიმისოდ რომ ლამპარი აიტოს. აღარ არის დრო საიმისოდ წავიდეს და ზეთი იყიდოს. ანუ აღარ არის დრო მოქმედებისთვის ვეღარ შველი თავს მოაწია შუაღამემ შენზე არ არის ყოველივე დამოკიდებული შენს გარკვეულ კანონებს ექვემდებარები ყოფიერებისა ვერ შეცვლი ვერც შენ ყველაფერს და ვერც ღმერთი ვეღარ შეგიცვლის ვითარებას მისი განგებულებაც გეხმარება და მუდამ გეხმარება მაგრამ არის სადაც უკვე შემწეობა პრაქტიკულად შეიძლება ითქვას ერთოფრთულია შემწეობა. და აი დგება ჩვენ ცხოვრებაში ისეთი დრო, როდესაც უცბად ჩამორეკავს ზარი, შუაღამისა. მაშინ შეშფოთდება კაცის სული, მაშინ აიღებს თავის ლამპარს და ცდილობს აღანთოს იგი, მაგრამ ვეღარ ახერხებს. მაშინ მიმართავს. ეს არის კიდევ ერთი საიდუმლო, რომელიც ჩემთვის კვლავ ძიებას და ძიებას იმსახურებს და მართლაც თუ არ იმსახურებს ძიებას, როდესაც ეუბნება ბრძენი ქალწულის სულელს. ნუ უკვე ვერ კმაგვეყოს ჩვენ და თქვენ ზეთი და რაზეა აქ საუბარი? რის განაწილებაზე არის? სულიერი თვალსაზრისით ზეთი როგორ შეიძლება გაუნაწილო ადამიანმა? მოდი აბა სხვა კუთხით ხომ არ შეგვეხედა. ნუ თუ ჩვენ არ ავლოცულობთ ჩვენი ახლობლებისთვის და ნუ თუ ლოცვა საქმეებით გამპოხილი არ შეეწევა მათ? რა თქმა უნდა შეეწევა. ანუ ზეთის განაწილება ხდება და მუდამ ხდება ზეთის განაწილება. მაგრამ ამოწურვადია ჩვენი ზეთი. ის უსასრულო არ არის. ჩვენი ძალა და შესაძლებლობა ყოველთვის და ყველას და ყველა ვითარებაში ვერ გაწვდება. შენ შეზღუდული გაქვს ეს შესაძლებლობა ადამიანს. დგება მომენტი, როდესაც შუაღამე დაეცემა შენს ახლობელს, სულიერი შუაღამე და ძალიან გინდა შეეწიო და გამოიწვდის შენსკენ ხელებს, გამინაწილე შენი მადლი, შენს მიერ მოხვეჭილი, შენი მოქმედებებში და შენ ხედავ რომ ამ დროს ხედავ რომ ძალა აღარა ყოფნის, ამოიყონო იმ სიღრმიდან, რა სიღრმეშიც ის არის ჩავარდნილი, რადგან სიღრმიდან ამოყვანას შესაბამისი ძალა ჭირდება. შესაბამისი ენერგია ჭირდება. შესაბამისი მადლი ჭირდება მოხვეჭილი. კი, რა თქმა უნდა, დიდ სულებს ეს ძალს, მაგრამ ჩვენ ეს ხომ ყოველთვის არ შეგვიძლია. და როდესაც უძლურნი ვხდებით ასეთ შემთხვევაში. და მართლაც რაოდენობით მტკივნეულია ეს თითოეული ჩვენთაგანისთვის. ამიტომ კვლავ მინდა ვთქვა, რომ ნებისმიერი განმარტება იგავისა არ არის სრულყოფილი. არც ჩემი ნათქვამი ეხლა არ არის მომცველი ამ საიდუმლოს და ვერც ვერასდროს ვერ მოიცავს. რადგან ის ისეთი სიღრმის საიდუმლოა, რომ თავადუფალი იგავით ბრძანებს ამ საიდუმლოს. რადგან ეს არის ერთადერთი და სწორი გზა აი ამ საიდუმლოს გადმოცემისა. ამიტომ თითოეულმა თქვენთაგანმა და თითოეულმა ჩვენთაგანმა კვლავ და ჩვენთაგანის სული კვლავ და კვლავ უნდა მიუბრუნდეს, არ უნდა დაკმაყოფილდეს არავითარი განმარტებით და კვლავ მის გონებაში მუდამ უნდა ტრიალებდეს ეს საიდუმლო და მაინც რომელი ვარ მე
სადმე მყოფები. მაქვს კი ზეთი. როდის მოვაწევ შუაღამი ეს ფიქრები, ინებოს ღმერთმა რომ მართლაც არ დაცლილი იყოს ჩვენი სულიდან. თუ ეს ფიქრები არ დაიცლება ჩვენი სულიდან, მაშინ გვღვიძავს. ვიღვიძებთ. ისევე როგორც უფალი მოგვიწოდებს, იღვიძებდით უკვე, ამიტომ არა იხცით, არცა დღე, არცა ჟამი. მოძეს ზეკაცსა მოვიდეს. რათა ჩვენც შევხვდეთ უფალს, ბრძენთა, ქალწულთა თანა, ერთობით ვადიდებდეთ. მამასა და ძესა და წმინდა სასულს, ყოვლისა შენს ყოველი დიდება, პატივი, კონსოლა, უსამბე